როგორაფას ებენ ასოცირების შესახებ ხელშეკრულების ხელმოწერას თბილისში, როგორი აი ექსპერტების და პოლიტიკოსების მოსაზრებები, ვინც ცერემონიას თვალს ტელევიზორით ადევნებდა და არ იმყოფებოდა ბრუსელში. დღეს ოპოზიციასაც და მთავრობასაც ერთიანი საზეიმო განწყობა აქვთ, რას ეღოდება ქვეყანა ისტორიული შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ. ამის გარკვევას დღეს ლევან ჩუგოშვილი შეეცადა. Ამ ისტორიულ კადრებსა და ხელმოწერის საზეიმო ცერემონიას მთავრობის წევრთა ნაწილმა საქართველოდან უყურა. ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებაზე ხელმოწერის შემდეგ უკვე დოკუმენტის რატიფიცირების დრო დგება, რასაც საქართველოსა და ევროკავშირის წევრი ქვეყნების პარლამენტები უზრუნველყოფენ. ყველა ვიცით, რომ მოგვილის ძალიან შრომატევადი საქმე იმისათვის, რომ ამ ხელშეკრულების გათვალისწინებული ყველა საკითხი და დებულება სათანადო დაისახოს საქართველოს კანონმდებლობაში. საქართველოს პარლამენტი იქნება ქვეყნის ის ორგანო, რომელიც საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს ამ თემაზე და მოახდენს ხელშეკრულების რატიფიცირებას. დოკუმენტის რატიფიცირებისა და ხელმოწერის შემდეგ მთავარი და ძირითადი ეტაპი თითქმის ყველა სამინისტროს შეეხება. საქართველომ და ევროკავშირმა უკვე მიიღეს ასოცირების დღის წესრიგი. სამწლიანმა გეგმამ რეგულაციები და კანონმდებლობა ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისობაში უნდა მოიყვანოს. ჯანდაცვის და სოციალური მიმართულებით ჩვენ უკვე ვალდებულები ვართ და ევროკავშირის დიდი ხელშეწყობაც გვაქვს იმაზე, რომ მთელი რიგი რეგულაციები, როგორც არის ხარისხის კონტროლის, ფასწარმოქმნის, პაციენტთა უფლებების დაცვის, შეზღუდულ შესაძლებლობების მქონე ადამიანების უფლებათა დაცვის, ეს რეგულაციები უკვე გარდამავალ პერიოდში მივმართოთ ევროკავშირის რეგულაციებისკენ. მინდა ყველა სამომავლო ასოცირების შესაძლებლობათა მოწერა, რადგან ის არის ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი საქართველოსთვის, ნაბიჯი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისკენ. ქვეყნის ეკონომიკის გაუმჯობესებას და ინვესტიციების გაზრდას ელოდება საქართველოს ფინანსთა მინისტრი. ხელშეკრულების ნაწილი არის ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის ზონის შესახებ ხელშეკრულება, რომელიც ძალიან ბევრ სიკეთეს ითვალისწინებს ქართული ბიზნესისათვის. უპირველეს ყოვლისა ეს არის ტარიფების გარეშე პრაქტიკულად ყველა საქონლის დაშვება ევროპაში. ამიტომ დღეს ჩვენ გვეძლევა უდიდესი შესაძლებლობა იმის, რომ საქართველოს ეკონომიკა გახდეს მიმზიდველი, უცხოელი, მათ შორის თავად ევროპელი ინვესტორებისათვის და გაცილებით მომგებიანი ქართველი ინვესტორებისათვის. ხადურისაგან განსხვავებით ეკონომიკური ზრდის შემცირებას და ნეგატიურ პროგნოზს აკეთებს ოპოზიცია. ნაციონალურ მოძრაობაში დიდი ბაზრის უარყოფით მხარეებზე მიუთითებენ. კავშირში არის ძალიან ბევრი რეგულაციები, რომელიც ჩემს აზრითაც დღეს საქართველოს ეკონომიკის იქნება საზიანო, ანუ შეანელებს ჩვენი ეკონომიკის და ჩვენი ეკონომიკა ხა ისედაც გაჩერებულია. ამიტომ ბუნებრივია ეს რეგულაციები, მათ შორის ჩემი მიდგომა მე როგორც მთავრობაში იქნებოდა ისეთ, რომ ავარჩევდი იმ რეგულაციებს, რომელიც ჩვენც იქნებოდა მომგებიან. ეკონომიკის კუთხით ნეგატიური პროგნოზების მიუხედავად ოპოზიცია ხელმოწერას დიდ გამარჯვებად აფასებს. ნაციონალური მოძრაობის ოფისში დღეს საზეიმო განწყობა იყო, გაიჭრა სადღესასწაულო ტორტიც. ვარდების რევოლუციის მერე ყველა სახელმწიფო ადმინისტრაციულ შენობაზე ყველგან საქართველოს კუთხეა დროშასთან ერთად აფრიალდა ევროპის დროშა. და მას შემდეგ ევროპის დროშა საქართველოს დროშასთან ერთად მიუძღვის საქართველოს წინ. ზოგი დაბრუნება იმ ოჯახში, სადაც ჩვენი ადგილი არის, ევროპული ოჯახი, ოჯახი თავისუფალი ერების, თავისუფალი ქვეყნების, მაგრამ ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვესმოდეთ, რომ ეს არის ერთი, თუნდაც ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და ეს გზა უნდა გავაგრძელოთ, უნდა ვიყოთ მზად გამოწვევებისთვის და უნდა ყოველთვის რწმენა ამ გზაზე ბოლომდე მივალთ. ევროკავშირთან დაახლოების ფონზე ექსპერტები რუსულ საფრთხეებზე უკვე აქტიურად საუბრობენ, თუმცა მათი შეფასებით მოსკოვის ყურადღება ამ დროისათვის უკრაინისკენ არის მიმართული. დიდი შეტევა რუსეთის მხრიდან მოსალოდნელი არ არის. მე მგონია, რომ შესაძლოა რუსეთმა დაიწყოს საუბარი იმაზე, რომ მოხსნას თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი საქართველოსთან, მაგრამ ამ შემთხვევაშიც კი თუ კარგად დავითვლით, ვინ წააგებს მეც, მეც წააგებს რუსეთი. დღეს, რა თქმა უნდა, არ დაიწყება ჩვენთან ევროების წვიმა, არ წამოვასაკვირველია, ეს ალბათ ყველანი ამას ძალიან კარგად ხდებით, მაგრამ იხსნება ნელ-ნელა ქვეყანაში, იხსნება ნელ-ნელა ყველაზე უფრო დიდად და ყველაზე დიდი ბაზარი საქართველოსთვის. ეს გვაძლევს ჩვენ შანსს არა მხოლოდ ამ ბაზარზე გავყიდოთ ჩვენი პროდუქცია, არამედ ავნახოთ სტანდარტები ჩვენი პროდუქციის, ავნახოთ ჩვენი ცხოვრების დონე საქართველოში. ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებაზე ხელმოწერას დღეს საქართველოში საზეიმო კონცერტით აღნიშნავენ. ევროპის მოედანზე ამ საღამოს პრეზიდენტი და პრემიერი სცენაზე ერთად გამოჩნდებიან.